საქანელა სპონსორია სადღესასწაულო ცენტრი ლაიკი. დაბადების დღე გაქვს? მოდი ლაიკში. საქანელა იწება. მიდი, ბიჭო. დამიგდე, მიდი. ესროლე. მიდი. დათუნა. ო, მიდი. დათუჩა. მიდი გთხო. დათუჩადე? ნახე დედი რა კარგი ამინდია, ჩადირა ეზოში თამაში რა. აი რა მეზარება. მიდი. მიდი გთხო რა, გთხო. აი რა ბიჭო, მიდი. დათუჩა დედი, კარგი რა, როგორ შეიძლება ასე? ჩადი რა, ნახე რა კარგი ამინდია, სულ თაღზე გაიარე, შენს მეგობრებს ეთამაშე, მიდი დედი რა. აუ, კაი რა, კაი. მიდი. აჰ. კაი ბიჭო, რა ჭირთე? მიდი. მიდი. Yes. დათუჩა, ბოლოჯერ გეუბნები. რა არის ეს შენ ოთახში ყოფნა? ჩადი ახლა დაბლა და გაერთე, ჩქარა. მიდი, ადეკი. არა. რა არა, ჩქარა, მიდი, წადი. აუ რა. ეზო. ამ ეზოს გარდა არაფერი არ არსებობს. რა ვაკეთო იმ ეზოში? წავედი მე. რა ჭირს აბავს? სულ ლეპტოპში შეიძლება რო იყოს? სტატია როგორ შეგვიწავდეთ? და მოთხარეთ გამიცანეს. კარგი რა. გიგია. შორს. აა. ახლა გამიცვალე. 25. აი რა გვინდა. 25. ეს იგი თამაშები. აა და გიჩ მაინც იგი. მიდი კიდე ეს ისკეთე. რა ერთი. წეროები. შარს.